ალი რომ გაწვიმდება არ ვიცი ლოგინი სავიღებ ერთ მხარეზე სადაც რომ არ ჩამოდის იქ დავალაგებ წყალი ჩამოდის და კედლებიდან ას წყალი ზამთარში ძალიან სიცივეა სახურავში წყალი ჩამოგიდის აგე დამობზანდეთ ნახეთ აგე გვაქვს ფოტოები დაუდგიდა ნახეთ მთე ახლა ეშინია რომ დედიკო რომ გაწვიმდება როგორ უნდა დავწვეო ამ ლოგინშიო და რა ვიცი ასეთი მდგომარეობა რა ვიცი არ გვაქვს არანაირი ის მოწყობილობა ყველანაირი რა ვიცი თაგვები და ეგენი და ქვეშედან ეს ეგენი შემოდიან ქვეწარმავლები მთელი ღამე შიშით გძინავს რომ ბავშვებს არაფერი ისქნას არაფერი შემოძლეთ არაკანები და ათასნაირი ისინი შემოდიან სახლში მაგ ცუდად მყავდა ბავშვი 100 ლარისა მარტო და 150 ლარის სამლებში გავიდა. ქეთხომ გინდა კიდევ რამე ჩაძმა. კარგი ციგნები არის რომ სოციალურად დაუცველებზე გვაძლევენ უფასო, მაგრამ იმას იქითხომ გვინდა კიდევ ჩანთა უნდა ბავშვს, სასკოლო ნივთები, რეულები, კალმები, რა ვიცი მე 1000-ნაირი იგენი და არ ყოფნის